თორმე სული ყოფილა ერთადერთი სანუყვარი, რამ ერთადერთი მატერიალური ფორმა სხეულს ყვება უნდა. ყველაზე ნიუტრირებას ყველაფერს სამყაროში ჭირდება დათო გარედან ენერგია. Და ერთადერთი სულია, ეს მე დავინახე გავსოს, ოგიყვებოდი, ეს მომ ყვემეთკი, შენ რომ ბორჯომში იყავ. ეხა აი თუ რამე მეშნება შენც შემისწორე რომ თურმე როგორი ისაა შკრილებები ხალხო რომ არ უჩდება არც ყვება არც გარედან არც ჩიგრიდან არანაირად უკტავება მაგას ნიშნავს გასხვება მარადულობაგან ის არის რომ მოგეცემა დასაბამი არასობობიდან არსობობაში მოგიყვანა უფალმა და გააქტობაში ანუ მარადულობაში შეკუცხა აი უჭირდება მადლი გია მადლი ხო აბარ ისიც მათ ერთხელ რომ მოგცემ ცხონების მერე მერე აღარ უნდა დათო ის უკვე სამუდამოდ ჩება იქ მიცა დავა კონკრეტოს. Კი ბატონო. აი მადლი ერთხელ მოგეცაკია და შეიძლება 100ჯერ მოგეცეს ამზიარებით, ხო? 100ჯერ მოგეცეს და კიდე გაძლიერდება და გაძლიერდება, მაგრამ თუ შე როდესღაც რაზეც მოგისწრებ იმაზე განგჟიო, ხო ამბობს უფალი. თუ შე როდესღაც ეს ამდენი მადლი მიღებული უარყავი, შენი რაღაც უმძიმესი ცოდვით დაეცი, იგივე მწვალებლობაში არიოზი ხო ჩავარდა? იყო მართლმადიდებელი გახდა მწვალებელი, აღარ მოინანა და დაეცა და დაკარგა ის მადლი და იმიტომ მადლი თუ დაკარგა ის უკვე მკვდარია ადამიანი. სულით მკვდარია. ის მერე ჯოჯოხეთისთვის მზადდება. ეს ეს ამას გულისხმობ. რა თქმა უნდა, სწორია. არა, ეს სწორად ამბობენ. შენ ვერ თუ ფიზიკური იმით გინდა ახსნა, ხო? მას ყვება აღარ ჭირდებაო. კი, ისწავლა ჯოჯოხეთში მარადიულად იქნება. არს აკუმულატორები ექნება შეერთებული რო იცო გასაგებია ერთმა ის შექმნა იცოცხლებს მარადიულად მაგრამ რადგან მაგისთანა მარადიულობა გადაღამე ტანჯვაში უნდა იყოს ეს მაგრამ